ყველაზე რთული გამოცდა, როგორც მე-11-ში, ეს არის ფიზიკა და ყველა ბავშვს აი არ არსებობს, რომ ფიზიკის გამოცდის არ ეშინოდეს, მათ შორის მე ძალიან მეშინოდა და შევდიოდი იმ იმედით, რომ 5.5 იქნებ გამომეტარა, მაგრამ რატომღაც გამოვოცა ქულამაც. სულ ამოცანები იყო თითქმის, მარტივი არაფერი არ იყო, თან ამასთან ერთად დროც მალე გაგდიოდა და რადგან ფიზიკა იყო ამოხსნაში და იმაში დრო მიგდიოდა, იქიდან კიდე დროც ქულას გაკლებდა. ძალიან მეშინოდა ფიზიკის გამოცდის, მაინც და მაინც კარგი შედეგები ვერვა ჩვენი, მაგრამ მაინც მოყოფილიანი იმით, რომ ჩავაბარე და არ ჩავიჭერი. ამოცანები ყველაზე მეტი იყო, ასევე იყო საზრონოებიც.